ჩემო ძვირფასებო, ნებამებოზე ჩავერთო, ძალიან მოკლედ, ძალიან სხარტად. მუშაობის დროს მომივიდა ეგეთი იდეა, რაღაცნაირად თქვენთან კონტაქტის პარალელურად და ასე ნუ დამზრახავთ ამ ფამილიარულ ფორმას, უბრალოდ მინდოდა მეთქვა. გუშინ დავდე ვიდეო, ასევე პოსტი დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. ეს არის მზებუდობა ზამთრის, ეს არის ის დღესასწაული, რომელსაც ესეთი მზის სინათლის ზოგადად ზეიმი და ფიესტა ქვია და ამ დღესთან დაკავშირებით რა მინდა გითხრათ, გააკეთეთ აუცილებლად ის რიტუალი და ზედმიწევით გაყევით აი ჩემს ინსტრუქციას. ეხლა კიდევ სხვა თემასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, მოკლედ იული ესე ქვია ამ ზამთრის ბუნიობას, ეს არის სინათლის დღესასწაული, რომლითაც ჩვენი არსებობა ზოგადად და ამქვეყნიური რესურსი მზისა თუ სხვა ენერგიებისა პირდაპირ მიბმული არის, მოგეხსენებათ ამასთან დაკავშირებით, ასე რომ ესე იგი სინათლის ზრდა, ანუ იგივე დღის ზრდა უკვე დღეიდან შესამჩნევი გახდება ნელ-ნელა, რასაკვირველია, წვეთ-წვეთობით, მაგრამ საბოლოო ჯამში კი იცით რა დიდ დღეებსაც ვღებულობთ. ასე რომ იზეიმო სინათლე და 21-დან 25 25 დეკემბრამდე, წელი ძალიან ბევრია. ხო, რა ვიცი, ისე გავიხუმრე, რა ვქნა ამასთან დაკავშირებით, ვერც ვერაფერი. მინდა გითხრათ, რომ აი ამ დღებს უძველესი პერიოდიდან ადამიანები იყენებდნენ როგორც, ნუ ასე ვთქვათ, ღვთაებრივ წყაროს, სინათლის ღვთაებრივ წყაროს და სიცოცხლის ღვთაებრივ წყაროს დღესასწაულს. და ამიტომაც მინდა ეს რამდენიმე დღე, ანუ ხვალზე, მალზე, ანუ 25-მდე, 21-დან 25-მდე, ისევ და ისევ ის აქცია გავაკეთე, რომელიც ესე ძალიან გინდათ, ძალიან მოგწონთ. რა ვიცი, თუ ამასთან დაკავშირებით გექნება თქვენი იდეები, თქვენი სურვილები უფრო სწორად, სასწრაფო წესით მოხდეს ჩაწერა. ხოლო რაც შეეხება 25 დეკემბრის შემდეგ, უკვე ვიწყებთ დიდ გაშლებს, ამასთან დაკავშირებით ცალკე ვიდეოს კიდე დავწერ, რა გველოდება, ანუ 2025 წელი კარს მოგდგომია და 25 ზუსტად დეკემბრიდან, ანუ კათოლიკური შობიდან ვიწყებთ მასზე მუშაობას. ძალიან მაგარი გაშლები უნდა შემოგთავაზოთ, ისეთი, რომელიც ჯერ არ ყოფილა, თავისი დანამატებითა და ბონუსებით და მთელი, ესე იგი, ეზოთერიკული დაგეგმარებით. მე ვფიქრობ, გულ გრილს არც თქვენთაგანს არ დაგტოვებთ. ასე რომ, ჩემო ძვირფასებო, უბრუნდებით ისევ და ისევ იმ არსს, რის გამოთაც ვწერ ამ ვიდეოს, 21-დან 25 დეკემბრამდე შეგიძლიათ ის აქცია ჩაერთოთ, იმ აქციაში ჩაერთოთ, როცა ძალიან გინდათ ტაროს რაღაც კითხოთ, ნებისმიერი თანხის ფასად, ნებისმიერი ანაზღაურების ფასად. ოღონდ აუცილებლად, რა ვიცი, აბა როგორ გითხრათ, ეს პირობა არ გადამათქმევიოთ. ეს არის კანონი და ამ კანონს ვერ გადაუვალ ვერაფერ, ვერასოდეს. ნუ არ რაღაც დაშვებები და მერე რაღაცა ვაჭრობები არ გვინდა. რაც გემატებათ ტაროსთვის, იმ 15 თუ 20 წუთისთვის, ვის ძალიან გსურთ ამის საშუალებას ვერ გაძლევენ ჯიბის ძალები და ფინანსური არხები. ამაზე ცალკე დახმარება შემიძლია კიდე, ამაზე ცალკე ვისაუბროთ. ძალიან ცოტა დრო მაქვს ეხლა რომ ვერთვები, იმიტომ რომ მელოდებით ვიცი, ინდივიდუალური ჩაწერები მაქვს და შესაბამისად ამ მოლოდინში გამოვნახე პატარა ფანჯარა და ჩავწერე ეს ლამაზი ვიდეო. მაშ ასე, ვისაც გინდათ ჩაეწერეთ, ვისაც გინდათ მომწერეთ, ჩემი ასისტენტები გიპასუხებენ თუ მე გიპასუხებთ ყველა ვარიანტში. ამ სამი დღის განმავლობაში 21, 22, 24, 25-მდე, კათოლიკურ შობამდე და მერე უკვე ვიწყებთ გრანდიოზულ დიდ გაშლებს და ერთად დავგეგმართ 2025 წელს. აი რა იქნება ამ გაშლებში, ცოტა მოგვიანებით გაგიხსნით, დეტალ-დეტალ გიხსნით, მანამდე დამნებდით, ცოტა პატარა ვიდეო მინდოდა რა ხელა გამომივიდა. Oh my god, იმედია მომიტევებთ და ჩაეწერებით. კიდევ ერთხელ ხაზგასმით გეუბნებით შესაძლებლობის ფარგლებში ვის რისი სურვილი გაქვთ, რა თემასთან დაკავშირებით გინდათ გაესაუბროთ ტაროს 15 წუთის განმავლობაში. ეს ყველაფერი შესაბამისად და ადეკვატური თქვენს ფინანსებთან, ჯიბესთან და ასე შემდეგ გიპასუხებთ აუცილებლად. ეს მათთვის, ვისაც არ შეუძლია შემდეგ სრულფასოვანი სეანსებისა და ასე ვთქვათ, საფასურის გატეხდა. მიყვარხართ. მაქსიმუმს გავაკეთებ იმისათვის, რომ ბედნიერები და კმაყოფილები მყავდეთ. აბა ქურუმილებო, იაქტიურეთ.